ხელში მიჭირავს ყველა ის კვლევა, რაც ჩავიტარეთ საქართველოში. და რითიც მითხრეს ალექსანდრაზე, რომ ფარსებთან ახლოს ქონდა რამდენიმე წარმონაქმნი, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ეთილთვისებიანი ან ავთვისებიანი. საბედნიეროდ ჩვენ ეს ყველაფერი გადავამოწმეთ თურქეთში. არანაირი წარმონაქმნი, არანაირი პრობლემა, არაფერი არ აქვს ჩემშულს. თავიდან რატო დავიწყე გამოკვლევების ჩატარება, ამის მიზეზი იყო ის, რომ დაიწყო ოფლიანობა. ალექსანდრა არის 8 წლისა და 6 თვის დაახლოებით და მე არ ვიცოდი, რომ ეს იყო ნორმალური. თურმე ამ ასაკში უკვე ბავშვებს დაწყებული აქვთ მომწიფების პერიოდი და ეს ყველაფერი არის ძალიან ნორმალური. პირველი ეხო პასუხი არის აი აქ და მე ამას წაგიკითხავთ. ეს არის ბატონი შალვა წინწკალაძე. თავის ზოგიერთ პოზიციაში ჭერისას მარჯვენა წილის უკანა გარე ზედაპირზე მოჩანს სადა მკაფიო კონტურის მქონე წარმონაქმნი და წერს ზომებს. იგი გარდა კონტურისა ფარისებრი ჯირკვლისგან გამოიყოფა მეტად დაბალი ექოგენებით და მსხვილ მარცვლოვანი მცირედ არაერთგვაროვანი სტრუქტურით. სავარაუდოდ აღწერილი წარმოადგენს ფარისებრ ახლო ჯირკვალს. დიაგნოზი იყო ასეთი, რომ ფარისებრი ჯირკვლის ულტრაბღერთი მახასიათებლები ნორმის ფარგლებშია. თვითონ ფარისებრი არის ნორმის ფარგლებში. არის ძალიან საყურადღებო და გთხოვთ მიმართოთ ენდოკრინოლოგს. მირჩეს მაშინვე თვითონ ბატონმა შალვამაც და სხვებმაც ძალიან ბევრგან ვიკითხე. მირჩეს რომ მივსულიყავით ირაკლი ფაღავასთან. იმ კონკრეტულ დღეს, როდესაც მე გადავწყვიტე, რომ ფაღავასთან მივსულიყავი, აღმოჩნდა ირაკლი აბულაძის კლინიკაში და აბულაძის კლინიკაში ბატონი ირაკლი, როდესაც ნახულობს ამ კვლევას ჩატარებულს, რაც მე წაგიკითხეთ, მეუბნება ასეთ რაღაცას. ოთახში ვსხედვართ მე, ჩემი 8 წლის შვილი, გიორგის მშობლები. მეუბნება ასეთ რაღაცას ბავშვთან ერთად, რომ შეიძლება 95 თუ 90% არ მახსოვს რამდენი მითხრა, არ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ 99% რომ მეთქვა, მაინც ჩემთვის ის 1% დარჩებოდა კითხვის ნიშნების ქვეშ და სანერვიულო ის იქნებოდა. მეუბნება რომ 80 რაღაცა პროცენტი თქვენ შეიძლება ეს იყოს კეთილთვისებიანი, მაგრამ დანარჩენი პროცენტი შეიძლება ავთვისებიანი იყოს. ანუ მე მემართება შინაგანად წარმოუდგენელი რა, მომენტალურად მომდის თვალებიდან ცრემლები, მახრჩობს აქ რაღაცა და გრძნობ, რომ ძალიან ცუდად ვარ. აღარ მესმის იმის იქით, რაზე საუბრობს, იმიტომ რომ იმ კონკრეტულ წამს კი არა, როცა არ უნდა იყოს შენ შულზე რო გეუბნებიან რაღაცას, წარმონაქმნებზე გესაუბრებიან და თან აყოვნებენ, რომ რაღაცა პროცენტები შეიძლება ეს ყველაფერი იყოს ავთვისებიანი, ეს იყო არ ვიცი, წარმოუდგენელი რამ ჩემთვის და დავდექი საშინელი ამბის და ფაქტის წინაშე. ბუნებრივია, რომ ბავშვმა დაინახა, მე რო ტირილი დავიწყე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვეცადე, რომ ეს ყველაფერი არ შემემჩნია და მას შემდეგ ყოველ დღე თვალებში მიყურებ და დე, თვალი სველი გაქვს, დე, თვალი რატო გაქვს ცრემლიანი, დე, მიუხედავად იმისა, რომ არასდროს მას შემდეგ ალექსანდრასთან ერთად არ მიტირია, სანამ სასიხარულო ამბავი არ გავიგე. დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში ჩავიტარეთ ძალიან ბევრი ანალიზი, ბატონმა ირაკლიმ დაგვინიშნა კვლევები, დაგვიწერა, ვედით პასუხებით და მე ვეკითხები, რომ მინდა რომ გადავამოწმო ეს ყველაფერი სხვასთან და თქვენ ვის მირჩევთ. არჩილ ახმეტელთან გაგვიშვა და ბატონი არჩილი წერს ასეთ რაღაცას. პარათირეოიდული ჯირკვლები გადიდებულია და ასიმეტრიულია. მარჯვნივ პარათიროიდული ჯირკვლების პროექციაზე ფიქსირდება იზო ოდნავ ჰიპოექოგენური სოლიდური შენების კვანძოვანი მასები და წერს ზომებს. ჯამში აღმოაჩინა არჩილ ახმეტელმა 4 ასეთი ჯირკვალი ამ პასუხით, აი აგერ ამდენი ჯირკვლებით და ამბებით, ბრუნდებით ფაღავასთან.
და ფაღავა მეუბნება რომ აიო ერთი რო იყოსო ვიფიქრებდიო ბიოფსიაზე მაგრამ 4-ო დიაში ირაკლი მიყვებოდა ყველაფერს ესე თანმიმდევრობით და ცდილობდა რომ გამოერიცხა რაღაცეები და ერთი იმით დამამშვიდა რომ რადგან ეს ჰორმონი და გეტყვით ახლა რა ჰორმონზეა საუბარი არა თირეოიდული ჰორმონის განსაზღვრა სისხლში ირაკლი მეუბნება რომ აიო ესო კარგიაო რადგან ნორმაშიაო ეს ჯირკვლებიო ეს წარმონაქმნებიო რაც ბავშვს აქვსო აქტიური არ არის უბნება რომ იდულ ჰორმონსა და კალციუმს რომ ჩავიტარებთ ამასთან ერთად გავიკეთოთ ფოსფორის ანალიზი მიდის გიორგი და ალექსანდრა კლინიკაში ტირილით ოღონდ იმიტომ რომ ალექსანდრას აღარ უნდა კვლევების ჩატარება რადგან პირველ ჯერზე ორივე მხარეს სამჯერ უჭყრიტეს ნემსი ვენაში და სისხლი არ გამოვიდა და ბავშვს ეუბნება რომ აი პრაქტიკულად ბავშვს დაბრალდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ შენო რო ნერვიულობა სისხლიო გაიყინაო ვენებშიო და ვერ გამომაქვსო ანუ წარმოუდგენელია ვერ უპოვა ვენა უბრალოდ ძალიან ნერვიულობდი იმ მომენტში მეც და ამ ქალისთვისაც არაფერი მithქვამს ხელები ისე უკანკავნებდა რომ მიხვდა რომ ვერ უპოვა ბავშვს ვენა და სისხლი ვერ აუღო და დაჩხვლიტა რომ თვითონვე ძალიან აღელდა ორი ანალიზის პასუხი მანავე მოვიდა მესამე ანალიზის პასუხი ფოსფორის არა და არ მოდის მე უკვე გადავწყვიტე რომ მივდივარ თურქეთში და ვურეკავ კლინიკას აბულაძის კლინიკას და ვეუბნები რომ ფოსფორის პასუხი არ მომსვლია და იქნებ გადაამოწმოთ მე და მეუბნებიან ასეთ რაღაცას თქვენ ფოსფორის ანალიზი არ გაქვთ ჩატარებული და მეთქი რანაირად ეს ანუ ზუსტად ვიცით ჩავიტარეთ გიორგი გვერდით მიდგას და გიორგი ჩავიტარეთ ნამდვილად რო იყავი ჩენ და ალექსანდრა კი ფულიც გადავიხადე მეუბნება და რას ნიშნავს არ მაქვს ჩატარება და პასუხობენ იქიდან რომ ბატონ ირაკლის ფოსფორის ანალიზი არ ქონდა მოთხოვნილი და ბატონ ირაკლის მოთხოვნილი ქონდა ფტორი რომელიც საერთოდ არაფერში არ მჭირდებოდა და რეალურად ბატონ ირაკლის ნამდვილად ქონდა ფოსფორის ანალიზი ირაკლის არ დაუშვია შეცდომა ეს შეცდომა დაუშვეს ადმინისტრაციაში გადასცეს არასწორად ვერ მოითხოვდა ფიზიკურად ფაღავა არაფერში არ მჭირდებოდა და ვუყურებთ აი ამ ფურცელს რომ მიწერია ფოსფორი და არა ფტორი და ფოსფორი და ფტორი ერთმანეთისგან ინიციალებითაც რა თქმა უნდა განსხვავდება მოვიდა საბოლოოდ ფოსფორის ანალიზის პასუხი დამირეკეს კიდეც შემდეგ რომ აი მობრძანდით და თანხას დაგიბრუნებთ უკან არ მინდა მიღირს იმათ რომ ვიცოდე შემდეგში რომ მან დაღარ უნდა მივიდე. დანამ თურქეთში წავალთ, ვდივარ ენდოკრინოლოგთან არ ჩაგვიტარებია მასთან უბრალოდ ესენი ბაჩვენი და მთხოვა რომ წამოდი აბა ბატონი შალვა აქ არის დღეს და კიდევ ერთხელ ბაჩვენოთ რომ იქნებ მეთქი გაციების ფონზია ვირუსი ქონდა ალექსანდრას და რამე შეცვლილი იყო გადიდებული იყო და ამის ფონზია იქნებ გაქრა ისოხი იყო რომ აქ გაციება არაფერ შუაშია შევედით ბატონ შალვა წინსკალაძესთან და ბატონი შალვამ მითხრა ასეთი რამ მე თავს დავდებ აქ არ არის 4 წარმონაქმნი აქ არის ერთი რასაც ვხედავ და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ვეჭვობ რომ ეს უბრალოდ ფარისე პრახლო ჯირკვალია და არა რაიმე სხვა წარმონაქმნი მაგრამ ფორმა შეცვლილი სტრუქტურა ზომა რაღაცები ნუ შეცვლილი და არ უნდა იყოს ასე ბატონ შალვას ვეუბნები რომ კი ბატონო კარგია კიდევ ის ფაქტი რომ მეთქი ერთია და არა 4 და მიხარია თქო მაგრამ მე ხვალ მივფრინავ თურქეთში და იქ მინდა რომ ყველაფერი გადამამოწმო თქო და ბატონი შალვა რომლის მიმართაც ძალიან სიმპათიით ვიყავი განწყობილი მიკარგავს ყველანაირ იმედს რომ თურქეთში წასვლით შეიძლება მე ჩემი პრობლემა მოვაგვარო და მეუბნება ასეთ რაღაცას თურქეთში წასულან ჩემგან პაციენტები და ვერ დაუსვიათ დიაგნოზი და იგივე პაციენტი წასულა ისრაელში და იქ ზუსტად იგივე პასუხი უთქვამთ რაც მეო გულის სიღრმეში დარწმუნებული რომ ვიყავ რომ არაფერი არ იქნებოდა და ალექსანდრა სრულიად ჯანმრთელი იქნებოდა
აი ამ იმეც მიკარგავდა და ძალიან ნაწყენი წამოვედი იქიდან. ჩავედით შემდეგ უკვე აჯიბადემის კლინიკაში, სადაც უკვე ანანოსთან მინდა ახლა რომ წავიდე და დეტალურად მოვაყოლო ყველაფერი, ზუსტად იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრი კითხვა გაგიჩნდათ ამასთან დაკავშირებით, რომ ასე როგორ ადეგი, როგორ წახვედი, რასთან იყო დაკავშირებული, რა თანხებთან იყო, რა პროცედურებთან იყო, რამდენად მარტივია ხა ესე ავდგე წავიდე, მეც მქონდა ეს კითხვები. მეც მქონდა და არასდროს არავისგან არ მიმიღი ამაზე პასუხები, იმიტომ რომ არ მქონია საჭიროება, არ მომიძიები ამაზე ინფორმაცია და როდესაც ეს ყველაფერი ჩემ თავზე გადავიტანე, მინდა რომ ამით თქვენ დაგეხმაროთ. დღეს ვინც ხართ ჩემ სიტუაციაში, ვინც განიცდით თქვენი შვილის ჯანმრთელობის ამბავს და თითქოს რაღაცნაირად იმედი გაქვთ გადაწურული, გგონიათ რომ უკიდურესად დიდ თანხებთან არის რაღაც კვლევები დაკავშირებული, არც ისე კატასტროფული ფასები არ არის, აქ რაც დავხარჯე ტყუილად, ნერვიულობაში გადავიხადე რეალურად ის ფული. ძალიან მინდა რომ სხვებისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი შენი სერვისი, როგორც მე არ ვიცოდი არაფერი, როგორ უნდა ჩამოსულიყავი შენამდე, მარტო ფრენა სასტუმრო ხომ არ არის, ანუ ადამიანს ცოტა აგონიაშია და ჭირდება რაღაც აი რამდენად სწრაფად ხდება ორგანიზება ყველაფრის და რა სერვისი შეგიძლია შენ შესთავაზო ჩვენს მოქალაქეებს. კლინიკა აკადემია მეტი გაიხსნა დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ და გახსნის დღიდანვე გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული სტამბულში აჯიბადემების კლინიკის ქსელთან. აკადემია არის ოფიციალური წარმომადგენელი, რაც გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ პაციენტს დავუგეგმოთ თავიდან ბოლომდე სრული მომსახურება თურქეთში აჯიბადემის ქსელის კლინიკებში. ჩვენი მომსახურება მოიცავს შემდეგ სერვისებს. პაციენტს შეუძლია მოვიდეს, მოიტანოს თავისი კვლევები ჩვენთან თბილისის კლინიკაში და მოითხოვოს ამ კვლევების კონსილიუმზე გაგზავნა. არის ხშირად, რომ კონსილიუმი საერთოდ არ სჭირდება პაციენტს და სჭირდება პირდაპირ სპეციალურ ექიმთან ჩაწერა, კონკრეტულად რომელიმე მიმართულების ექიმთან. ასევე ძალიან ხშირად არის, როცა მოგმართავენ უბრალოდ ჩეკაპისთვის. ჩვენ პაციენტებს ჩავწერთ ექიმთან, წინასწარ გამოვუგზავნით შესაბამის ინვოისს, რომ პაციენტს წარმოდგენა ჰქონდეს დაახლოებით რა ხარჯებთან იქნება დაკავშირებული, ეს სიამოვნება რა ხარჯებთან იქნება დაკავშირებული. შემდეგი ეტაპი არის უკვე პაციენტის დაგეგმა უკვე სტამბულში, რაც მოიცავს შემდეგს. ტრანსფერის მანქანა დახვდება აეროპორტში პაციენტს, მიიყვანს სასტუმროში, სასტუმროდან კლინიკაში, კლინიკიდან ისევ სასტუმროში და უკან აეროპორტში. რამდენი დღეც არ უნდა დაჭირდეს პაციენტს იქ ყოფნა, ეს ტრანსფერის მომსახურება იქნება ყოველდღიურად. ასევე კლინიკაში პაციენტს გვერდიდან არ შორდება თარჯიმანი, რომელიც ყველა ექიმთან, ყველა ვიზიტის დროს გვერდით ახლავს და ქართულ ენაზე უთარგმნის ყველა კონსულტაციას და ყველა ექიმთან გასაუბრებას. ყველაზე დიდი მონაპოვარი აკადემედის მგონია არის ის, რომ ამ სერვისში აკადემედის პაციენტი არ იხდის არანაირ თანხას და ეს არის სრულიად უფასო ეს მომსახურება. ბოლოდ კი ყველაფერი დასრულდა იმით, რომ თვითონ ფარისებრი ჯირკვალი ქონდა გადიდებული, ოდნავ ზომაში შეცვლილი და ზუსტად იყვნენ დარწმუნებულები თურქეთის კლინიკაში, აჯიბადემის კლინიკაში, რომ ეს არ იყო არანაირი პათოლოგია და არანაირი ქრონიკული, ეს იყო უბრალოდ ვირუსის ფონზე და კვლევებიც ჩაგვატარებინეს, რომ მაინც დასაბუთებულად გამოვეშვი იქიდან დამშვიდებული და დადასტურდა, რომ ფარისებრი ოდნავ შესიებული ქონდა.